ოლაძე 8 წლის სწავლობ 10 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, მუსიკა და ხატვა. 2 წელია დავდივარ ანცამ მართვეში და სწავლობ ქართულ ცეკვებს. ჩემი საყვარელი ცეკვა რაჭული. ჩემი საყვარელი ილეთია. სორი მასწავლებელი დათო სირაბიძე და რო სირაბიძე. დარო მასწავლებელი გვასწავლის და დათო მასწავლებელი. კონცერტი ჯერ არ ქონია, ახლა გვექნება. საერთოდ არ ვნებ. კონცერტისთვის ახლა შევიკერეთ ფორმა, მაგრამ ჯერ არ ვიცით როგორია. მე მინდა მქონდეს ასეთი კაბა, გრძელი, წითელი და შერეული უფრო ყვითელი. ბიჭების ცეკვა უფრო ძნელია, იმიტომ რომ ისინი ხტებიან მერე ძიში რომ დახტებიან, ისე ყოფიან მხლებით. გოგოები უბრალოდ ნაზები ვართ და უფრო მშვიდად და ისე ცეკვა. ბიჭების ცეკვა უფრო ძნელია, სამაგიეროდ გოგოები უფრო ლამაზია. გუშინ შევედი ფალიაშვილის მუსიკალურ. უნდა ვისწავლო პიანინოზე და გამოცდა მქონდა და ჩავაპარე. იქ კაკუნზე მავარჯიშეს და შეტრიალდებოდი და პიანინოზე დაუკრავდნენ და მე უნდა გამომეცნო რამდენჯერ დაუკრეს. ერთჯერ დაუკრეს, ორჯერ დაუკრეს, ერთად თუ სამჯერ დაუკრეს. პიანინოს მასწავლებელი არის ლიკა ლომსაძე. ის ძალიან კარგი მასწავლებელია. რადგან როცა მეორე კლასში ვიყავი, ის მასწავლდა ხელოვნებასაც და მუსიკას. ეს მასწავლებელი ადრე მასწავლდა სკოლაში, ახლა კი მუსიკალურში. ჯერ სახლში არ მაქვს პიანინო, მაგრამ ჩემს მეზობელს აქვს პიანინო და იქ გადავდივარ ხოლმე და მეცადინე. ნოტები უკვე ვიცი, სკოლაში მასწავლე. პიანინოს გარდა მინდა ვეცოდე ფანდურზე დაკვრა. ჩემი მამიდა და ჩემი მამიდაშვილი მასწავლენ ხელის ჩამოკრებს და რაღაცებს, მაგრამ მე ფრთხილები ამტკივდა. ჩემი საყვარელი სიმღერა თოლია. ბატკათა თოლია ოცნებას გავს. ზეცას რომ ნავარდით მოიარსად, მიფრინავსად, მოგელი ლამაზო თოლია. ასევე ძალიან მიყვარს ხატვა. ხატვა ვისწავლეთ ჩემით. ჩემ ფანტაზიითაც დავხატე 4 პორტრეტი დედიკოსე, მამიკოსე, ჩემი და ჩემი ძმის. კიდევ ტელეფონითანაც გადმოვიხატე ერთი რაღაცა და ყველაზე მეტად მომწონს ნიღბიანი გოგო ჩემი ნახატები. მომწონს ფანქრით ხატვა. ჩემი საყვარელი ფერებია წითელი და ვარდისფერი. ამიტომ მასვია ზუსტად ასეცი კარტი. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მხატვარი, მუსიკოსი და მოცეკვა. უფრო მხატვარი. ჩემი სკოლა მომწონს, იმიტომ რომ იქ მასწავლის დედიკოს რო მასწავლი და ის მასწავლები. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ციური ჭაღალიც. ჩემ კლასელები არიან ძალიან ერთკულები, მეგობრულები და ყველა ერთმანეთზე უკეთესი. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი ძმა, დედიკო და მამიკო. ჩემი ძმა არის 5 წლის და ჰქვია მაქსი. მე კიდე მინდა ვყავდეს ერთი და. მამიკო არის ჯარისკაცი, ის არის ძალიან ძლიერი. ყველაზე ცუდი ის არის, რომ კვირაში ერთხელ ჩამოვის. სულ მენატრება. დედიკო არის ძალიან ლამაზი, ჭკვიანი, მეგობრული და მხიარული. მე ვარ ძალიან ერთქული, მეგობრული. ჩემი აზრით, ჩემს კლასელებსაც ძალიან ვუყვარ ვარ. ვარ ულამაზესი გოგო. კრისტალეგება მიყვარს, მაგრამ საჭმელების გაკეთება არ ვიცი. ჩემი საყვარელი საჭმელია შემწვარი კარტოფი. მიყვარს წიგნების კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია სანამურას თავგადასავალი. ასევე მიყვარს მულტფილმების ყურება. ჩემი საყვარელი მულტფილმია სმურფები. აპრის კმირებიდან მე მინდა ვიყო რაპუნცელი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ჩემს მეგობარს ჩამოვიყვანდი ბათუმში. სოფელში გადავიდა საცხოვრებლად და ძალიან გული მწდება ამას. სამოგზაუროდ სიამოვნები წავიდოდი თბილისში. ორი ფული რომ მქონდეს, ვიყიდი ერთ ლამაზ სახლს. მექნებოდა დიდი ეზო და აუს. ეზოში მეყოლებოდა ჩემი ცხენი. ახლა მინდა ვიყო 13 წლის, იმიტომ რომ ჩემს მეგობარს გავასწრო სიმართლეში. ჩემ
azit rom gatkhodebi viknebi 31 წლის. Შვილებს დავარქმევ კორალინას და სანდროს. იერება არის ვიღაცას რაღაცა რა უხარია, მაგალითად შენ რომ არ ელოდები, რაღაცა რომ მოხდება და რომ მოხდა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ფრენა რომ შემეძლოს, სად გავფრინდები? ფრენა რომ შემეძლოს, მე გავფრინდებოდი მაღლა ცაში, მაგრამ ისე ახლოს მზესთან არ მივიდოდი, რომ არ დამწვას. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნება? ჩემს ტოლ ბავშვებს ვუსურვებ იყვნენ ძალიან ჭკვიანები, ლამაზები და გამბედავები. საქართველო მიყვარს, იმიტომ რომ ეს არის ულამაზესი ქვეყანა. ზოგჯერ მგონია, რომ ჩემზე ლამაზი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.